Моя страна раскинулась у самого синего моря, под ласковым солнцем юга. Грузия, я люблю твои зеленые долины, цветущие сады и суровые скалы, твою плодородную землю, возделанную трудолюбивыми руками моего народа. Грузия, я люблю твои стремительные водопады и заснеженные вершины горных хребтов. Как рассказать о тебе, моя вечно юная родина? Как передать друзьям очарование твоей неповторимой красоты? Там, где бессильны слова, на помощь приходит песня. В моей стране много цветов и еще больше песен. Они звучат повсюду, славят жизнь, солнце, весну. მოგესალმებით, თქვენ უყურებთ რადიო თავისუფლებას. ნაწყვეტი, რომელიც ახლა იხილეთ, გვიანდელი 1950-იანი წლების საბჭოთა კინოჩანახატიდან იყო. წამყვანი, რომელიც ქართველის პოზიციიდან გვესაუბრება, იმ ეპოქისთვის ტიპური პათეტიკით და ინტონაციით, საბჭოთა პირველ რიგში კი რუსულ აუდიტორიას რუსულ ენაზე მოუთხრობს საქართველოს შესახებ. ამ ფილმში, რომელიც ჩვენ სახელმწიფო არქივში მოვიძიეთ და რომლიდანაც ნაწყვეტებს დღეს კიდევ შემოგთავაზებთ, საქართველოს შესახებ თითქმის ყველა საბჭოური სტერეოტიპია თავმოყრილი. ლამაზი ბუნება, ზღვა, მთები, მზე, ცეცხლოვანი და ვაშკაცური ქართული ცეკვები, ვენახი, რთველი, ღვინო, გემრიელი სამზარეულო და ასე შემდეგ. საიდან იღებს სათავეს ეს სტერეოტიპები? როგორ წარადგენდა საქართველოს საკუთარ თავს საბჭოთა სივრცეში და რა როლი ჰქონდა მას ცენტრის, მოსკოვის ცხოვრებაში? როგორ და რატომ მოხდა, რომ სახელმწიფოებრიობა წართმეული, არასლავური, თანაც ზომით პატარა საქართველოდან მოსკოვში წასულმა ქართველებმა გამორჩეულად დიდი გავლენა მოიპოვეს საბჭოეთის პოლიტიკის, კულტურის, კულინარიის, კრიმინალური ქსელების თუ ჩრდილოვანი ეკონომიკის სფეროებში. ამ და კიდევ ბევრ სხვა საკითხს ეძღვნება ოქსფორდის უნივერსიტეტის მიერ 2016 წელს გამოცემული წიგნი, ამჟამად კანზასის უნივერსიტეტის პროფესორის ერიკ სკოტის მონოგრაფია სახელად „ნაცნობი უცხოები, ქართული დიასპორა და საბჭოთა იმპერიის ევოლუცია“. წიგნი ხელთ მაქვს, შემიძლია გაჩვენოთ, როგორ გამოიყურება. ეს წიგნი ჯერ არ არის ნათარგმნი ქართულ ენაზე. იმედი გვაქვს ეს მალე მოხდება, მას მალე თარგმნიან. მანამდე კი გთავაზობთ ინტერვიუს წიგნის ავტორთან, ერიკ სკოტთან. პირველად საქართველოში მოსკოვის გავლით ჩავედი. ქართულ სამზარეულოს კინემატოგრაფს მოსკოვში ყოფნისას გავეცანი, ასევე ვიცოდი საბჭოთა კავშირის ყოფის სფეროები, რომლებშიც ქართველები განსაკუთრებით ჩანდნენ. 2001-2004 წლებში საქართველოში ვმუშაობდი. წვლილი შევიტანე კვლევითი ცენტრის ჩამოყალიბებაში, რომელიც შეისწავლიდა ორგანიზებულ დანაშაულს და კორუფციას. ანუ საბჭოთა რეალობის კიდევ ერთ სფეროს, რომელშიც ქართველები, განსაკუთრებით კანონიერი ქურდების რანგში ძალიან გავლენიანები იყვნენ და მნიშვნელოვნად იყვნენ წარმოდგენილნი. ეს წიგნი გარკვეული თვალსაზრისით ერთმანეთს უკავშირებს საბჭოთა კავშირის ამ ერთი შეხედვით ძალიან განსხვავებულ სფეროებს: კინემატოგრაფს, პოლიტიკას, ეკონომიკას. საბჭოთა იმპერიის რაობაზე თუ საუბრობთ, მიმაჩნია, რომ ყოველივე ეს მართლაც დაკავშირებულია ერთმანეთთან. რადგან ლაპარაკია იმპერიაზე, რომელიც არ ყოფილა წმინდად რუსული იმპერია, ან უბრალოდ რუსული იმპერია. ეს იყო ამ შიდა დიასპორების იმპერია. ცხადია, ეს დიასპორები იზღუდებოდნენ საბჭოთა მმართველობით, თუმცა დიასპორათა წარმომადგენლებს შეეძლოთ ემოგზაურათ და საბჭოთა კავშირის ინფრასტრუქტურა გამოეყენებინათ ცენტრში საკუთარი ხილვადობის მისაღწევად. Москва, сердце нашей великой Родины, оплот нерушимой дружбы народов. Все дороги ведут в Москву. Сюда направляются и участники декады литературы и искусства Грузии. Незабываемая встреча друзей.
მართლაც ყოვლის მომცველი იყო საქართველოს დღეების პროგრამა. აქ გამართული კონცერტების, გამოფენებისა და შეხვედრების უბრალო აღნუსხვასაც კი არ ეყოფოდა ჩვენი ფილმი. და განა მარტო მოსკოვი. საქართველოს დღეებს მთელი რუსეთი ზეიმობდა. ლენინგრადი. ქალაქი, საიდანაც დაიწყო ახალი ეპოქის მაჯისცემა. სწორედ აქ ყოფილ პეტერბურგში დაიბეჭდა გეორგიევსკის ტრაქტატი, წიგნი ურღვევი ფიცისა. სწორედ აქ აღიზარდა რუს სოციალ-დემოკრატთა თანამოაზრე ქართველ თერგდალეულთა შესანიშნავი პლეიადა, რომელთა ოცნება ხალხთა მეგობრობაზე, ბედნიერ მომავალზე დღეს სინამდვილედ იქცა. The concept itself, the familiar strangers, which is საკუთრივ ცნება, ნაცნობი უცხოები, რომელიც თქვენი წიგნის სათაურშივე იჩენს თავს, ბევრს ხსნის თქვენი მიდგომის შესახებ. თქვენ მკაფიოდ წერთ, რომ ცენტრისთვის, მოსკოვისთვის, რუსეთისთვის, საბჭოთა კავშირის სლავური მოსახლეობა, მაგალითად უკრაინელები და ბელორუსები, ძალიან ნაცნობები იყვნენ. შუა აზიის კულტურები კი ძალიან უცხოები. შორეულები. ამ პერსპექტივაში ქართველებმა გარკვეულ შუალედურ პოზიციას მიაგნეს. თან ნაცნობები იყვნენ, თან უცხოები და ასე ვთქვათ ეგზოტიკურები. სწორია თქვენი წიგნის მთავარი კონცეპტუალური ჩარჩოს ამგვარად ახსნა. To explain the central framework, conceptual framework of your book? Yeah, I think that's the concept of familiar strangers is not just the title, but it's also a დიახ, ნაცნობი უცხოების ცნება მხოლოდ სათაურში არ იჩენს თავს. ის მართლაც არის ჩარჩო, რომლითაც დიასპორებს ვაანალიზებ და რომლითაც ჩემი აზრით დიასპორის ფენომენი აქამდე არ ყოფილა შესწავლილი, არც საბჭოეთში, არც მის გარეთ. დიასპორებს როგორც წესი განიხილავენ ჯგუფებად, რომლებმაც სამშობლო ტრავმის შედეგად იძულებით დატოვეს, ან რომლებსაც სამშობლო საერთოდ არ აქვთ, მაგალითად ებრაელები 1948 წლამდე, ან ბოშები. ამავე დროს, საბჭოთა კავშირის ნაციონალური ჯგუფების შესახებ გამოკვლევების უდიდესი ნაწილი მათ ერთ ტერიტორიაზე დაფუძნებულად განიხილავს. ქართველებს საქართველოში, უკრაინელებს უკრაინაში და ასე შემდეგ. მე კი ხაზს უსვამ ადამიანთა გადაადგილების, მოძრაობის იმ ფართო სპექტრს, რომელსაც ბიძგი მისცა რევოლუციამ და იმპერიამ. საქართველოს სამხედრო გზა. ამ გზაზე ულიათ პუშკინსა და ლერმონტოვს, გრიბოიდოვსა და მაქსიმ გორკის, ილიასა და აკაკის, არჩილსა და ვახტანგ ბეექვსეს. კავკასიონის ვიწროებზე გამავალი ეს გზა ქართველებმა მსოფლიო ასპარეზზე გასვლის, კულტურისა და ცივილიზაციის, პროგრესისა და თავისუფლების გზად მიიჩნიეს. ზოგჯერ ეს გადაადგილება ნებაყოფლობითი იყო, ზოგჯერ არა. ზოგიერთმა ჯგუფმა, მაგალითად უკრაინელებმა, ბელორუსებმა დროთა განმავლობაში რუსულ მოსახლეობაში მოახდინეს ასიმილაცია, ძალიან ახლოს მდგომი სამეთყველო ენებით, შემოქმედებითი კულტურებით. მოსახლეობის აღწერა აჩვენებს, რომ ეს ჯგუფები თანდათან საკუთარ თავის რუსებად აღქმას იწყებენ. ამავე დროს გვხვდება ისეთი ჯგუფები, როგორებიცაა შუააზიელები, უზბეკები, ყაზახები, ყირგიზები. მრავალი მიზეზის გამო ისინი ასე ინტეგრირებულები არ არიან ცენტრის კულტურაში რევოლუციის პირველ ფაზაში. არც რევოლუციაში მონაწილეობენ აქტიურად. მათ ზედმეტად განსხვავებულად მიიჩნევენ საიმისოდ, რომ ცენტრში ადგილის დამკვირვება შეძლონ. ამ ჯგუფებს შორის, სლავებსა და შუააზიელებს შორის, გვხვდებიან ქართველები. თუ მათ მაგალითად შევადარებთ ებრაელებს, რომლებიც ასევე აქტიურები იყვნენ რევოლუციურ მოძრაობაში, ქართველებს თავიანთი რესპუბლიკა აქვთ საბჭოთა კავშირის ფარგლებში. აქვთ ენა, თუმცა გარეშეებს ეს ენა არ ესმით. ქართველებს შეუძლიათ ხაზი გაუსვან თავიანთ განსხვავებულობას ისე, რომ მათ ღალატში არავინ დასდოს ბრალი. შეუძლიათ წარმოაჩინონ თავიანთი განსხვავებულობა და ის დაფასებული იქნება. რასაც ასევე ხელს უწყობს რუსული და ქართული მაღალი კულტურების ახლო კავშირები რუსეთის იმპერიის პერიოდში. ამ პროცესს ვხედავთ რევოლუციური პერიოდიდანვე. ცხადია სტალინის წლებშიც, მაგრამ სტალინის შემდეგ საბჭოთა კავშირი რჩება მრავალეთნიკურ სახელმწიფოდ, რომელშიც ქართველებს შეუძლიათ ხაზგასმით განსხვავებულები იყვნენ და ამით მიაღწიონ წარმატებას იმპერიის ფარგლებში. Парикооба, фехтование, танец хевсур. Горец должен быть ловок, силен и отважен. Вот когда ты можешь показать свою удаль, юноша.
You write a lot about bilingualism, not just in terms of თქვენ სიგნში ბევრი საუბარია ბილინგვურობაზე, ორენოვან მდგომარეობაზე. თქვენ აქ არ გულისხმობთ მხოლოდ ენას, ან ცნობილ ქართულ აქცენტს და ქართული აქცენტით გამოთქმული რუსული ენის ყველაზე თვალსაჩინო მაგალითად ალბათ კვლავაც სტალინი რჩება. Товарищи, картина нашей экономики планированы в 1936 году. Она говорит о том, что капиталистический класс ликвидирован и социалистическая собственность утверждена как единственная и незыблемая основа нашей общества. Это значит, что эксплуатация человека уничтожена. Это значит, что социализм утвержден окончательно. თქვენ ორენოვან მდგომარეობაზე საუბრობთ უფრო ფართოდ, თელს კულტურასთან მიმართებით. ამის ერთ-ერთ მაგალითად მოყავთ სუხიშვილების ანსამბლი, რომელმაც ააღორძინა და თან დიდწილად ხელახლა შექმნა კავკასიური, ქართული ფოლკლორული ცეკვები და მუსიკა და ამავე დროს გამოიყენა რუსული კლასიკური ბალეტის ელემენტები. რამდენად შეგვიძლია ამ მაგალითის განზოგადება? შეგვიძლია ვთქვათ, რომ ის, რაც ეროვნულ კულტურად მოგვეწოდებოდა, რეალურად გარკვეული ჰიბრიდული ფორმები იყო? trend. It was some kind of a hybrid. What was presented as national was somehow a hybridic form. Well, I think you could look at the entire development of Georgian national identity. რუსეთთან კავშირი თანამედროვე ქართული იდენტობის განვითარების მთელს ისტორიას აქვს. მისი ფორმირება ჯერ რუსეთის იმპერიის, შემდეგ საბჭოეთის კონტექსტებში მოხდა და ამ იმპერიულ სივრცეში ჰიბრიდულობა ბევრი ფორმით გვხვდება. ჰიბრიდულობა თავისთავად შესაძლოა დადებით მოვლენად აღვიქვათ, თუმცა ის შეიძლება კრიტიკის საგანიც გახდეს იმპერიის უფრო ნაციონალისტი ოპონენტების მხრიდან, როგორც გარკვეული ფორმები, რომლებიც არ არის სუფთა ეროვნული თვალსაზრისით. რაც შეეხება უშუალოდ სუხიშვილებს, თავად ილია სუხიშვილი მოსკოვში სწავლობდა, იქ ეუფლებოდა ბალეტის ხელოვნებას და შემდეგ მან ქართული ნაციონალური ფორმები თუ ეროვნული შინაარსი შეუხამა საბჭოთა იმპერიულ ფორმებს, მათ შორის ბალეტს. ზოგადად საქმე გვაქვს მდგომარეობასთან, როცა ქართულ კულტურას უყურებენ არამხოლოდ რუსული მზერით, არამხოლოდ ცენტრიდან, არამედ იმ ქართველების მზერითაც, რომლებსაც შეუძლიათ განსაზღვრონ, როგორ იქნება ეს კულტურა აღქმული საბჭოთა სცენაზე. ცხადია, სუხიშვილების ხელოვნებაში ძალიან დიდი ადგილი ეჭირა ქართულ ფოლკლორულ, ეროვნულ ცეკვას. ფორმებს, რომლებიც აღმოაჩინეს ან ხელახლა შექმნეს ეთნოგრაფებმა მე-19 საუკუნის ბოლოს და მე-20 საუკუნის დასაწყისში. მაგრამ ეს ერწყმოდა ფორმებს, რომლებიც ახლობელი და გასაგები იყო საბჭოთა იმპერიული აუდიტორიისთვის. ამ შემთხვევაში ბალეტს. რუსული ცეკვის სახელმწიფო ანსამბლის პერიოსკას მხატვრული ხელმძღვანელი ნადეჟდინა მიესალმა ცეკვის სახელმწიფო დამსახურებულ ანსამბლს, რომელსაც რამიშვილი და სუხიშვილი ხელმძღვანელობდნენ. ამდენი სიხარული და მღელვარება განაცდებინა მოსკოველებს საქართველოს ნათელმა კოლორიტულმა ხელოვნებამ. ქართული სული ვაშკაცურ ცეკვებში ამღერებული, ხან დინჯი, როგორც ვილეო, ხან ფიცხი გახელებული, მოსხლეტილ ზღვავთა ზრიალი, საშინავარდი არწივა, ფართა და ხმალთა ჯახანი შეტევა თავის გამწივ. საქვეყნოდ განთქმულმა ანსამბლმა აღტაცებაში მოიყვანა ბევრი მნახველი მოსკოველი მაყურებელი. ცხადია, ეს ჰიბრიდულობა არ ეხება მხოლოდ ცეკვას და მოიცავს მთელს დიასპორას, რომელსაც შევისწავლი და რომელიც მოძრაობს საქართველოსა და ცენტრს შორის. ამას ყველგან ვხვდებით. იქნება ეს ქართული ბოლშევიკების მიმოწერა, ორჯონიკიძე, სტალინი, ენუქიძე ერთმანეთს რუსულადაც წერენ და ქართულადაც. იქნება ეს ცეკვა თუ კინო. ფილმები, რომლებსაც დიდი გავლენა აქვს ქართული კინოს ტრადიციას, ქართულ კულტურას, თუმცა მათი ავტორების უმრავლესობას განათლება მოსკოვში აქვს მიღებული. ანალოგიური სურათია ქართულ სამზარეულოსთან მიმართებითაც. საბჭოთა იმპერიულ კონტექსტში ეს
კულტურის ჰიბრიდულობა არსებობს. ქართული კულტურის პროდუქტები გამიზნულია და ვრცელდება დიდი მასშტაბის მულტიэтнიკურ იმპერიაში. Доме культуры комбината «Правды». Здесь долго продолжалась дружеская беседа работников редакции с участниками декады. Вальс дружбы. You're not only looking at the so-called cultural elites. საინტერესო ისაა, რომ თქვენ არ წერთ მხოლოდ კულტურულ ელიტებზე, თუ ინტელიგენციაზე. თქვენ სიგნში ასევე დიდი ადგილი ეთმობა საბჭოთა კავშირის ბოლო 10 წლებში მოქმედ მოვაჭრეებს, ხშირად უკანონო მოვაჭრეებს და იმ ჩრდილოვან ქსელებს, რომლებიც შავ ბაზარზე იქმნებოდა და რომელშიც ქართველები ასევე მნიშვნელოვნად იყვნენ ჩართული, რადგან მათ საშუალება ჰქონდათ ადგილობრივი ბაზრიდან უფრო ფართო რეგიონულ ბაზრებზე გასულიყვნენ. On a Soviet scale. Yeah, I think one of the most remarkable things about the Soviet Empire. დიახ, საბჭოთა კავშირს გამოარჩევს ერთი მნიშვნელოვანი მახასიათებელი, როცა იმპერიებზე ვლაპარაკობთ, ხშირად საქმე გვაქვს წარმონაქმნებთან, რომლებიც იპყრობენ სხვა ტერიტორიებს, როგორც წითელმა არმიამ დაიპყრო საქართველო 1921 წელს. ცენტრი ძალაუფლებას ინარჩუნებს და ამ ტერიტორიებს ადგილობრივი ელიტების მცირერიცხოვანი ჯგუფების მეშვეობით მართავს. თუმცა, საბჭოთა იმპერიის შემთხვევაში, როცა წითელი არმია შემოდის, მას ავანგარდში ქართველი ბოლშევიკები ჰყავს. ორჯონიკიძე, სტალინი ძალიან მნიშვნელოვანი ფიგურებია საქართველოს გასაბჭოების პროცესში. შემდეგ კი ეს იმპერია ქართველებს, რომლებიც 1917 წლამდე დიდწილად სოფლის თემებს შეადგენდნენ, გარდაქმნის ძალიან მობილურ ჯგუფებად, რომლებიც სხვადასხვა ფორმითაა ინტეგრირებული ცენტრში. საბჭოეთის ადრეულ წლებში ქართველი ბოლშევიკები დიდწილად სოფლებიდან ან პატარა ქალაქებიდან იყვნენ და ისინი რევოლუციის გზით წარმოუდგენლად დაწინაურდნენ სოციალურ კიბეზე. გვიანდელ საბჭოთა პერიოდში, განსაკუთრებით სტალინის და ბერიას სიკვდილის შემდეგ, არასლავი მოსახლეობისთვის პოლიტიკური გავლენის მოპოვება აღარ არის ისე ადვილად შესაძლებელი. მაგრამ ამ პერიოდში საბჭოთა იმპერიაში სოციალური მობილობის სხვა გზები ჩნდება. მეორე ეკონომიკა, ან ეგრეთ წოდებული რუხი თუ უკანონო ეკონომიკა, ალბათ ამის ყველაზე თვალსაჩინო მაგალითია. საქართველოს სოფლის მეურნეობაში მომუშავეებს შეუძლია თავიანთი პროდუქცია პირდაპირ მოსკოვში ჩაიტანონ, ჩანთებით და საკმაო მოგებაც ნახონ. ვითარდება უკანონო ქსელები, ისეთი ჯგუფები, როგორიცაა კანონიერი ქურდები, რომლებსაც ძლიერი ბაზა აქვთ, მაგალითად ქუთაისში. საბჭოთა იმპერია ბევრ გზას ქმნის მოძრაობისთვის, წინსვლისთვის. Of advancement that the Soviet Empire creates. Before and during the First Republic, როგორც იცით, გასაბჭოებამდე, პირველი რესპუბლიკის პერიოდში და მანამდეც საქართველოში ძალიან ინტენსიური და ნაყოფიერი იყო მსჯელობა ქართულ იდენტობაზე. იმართებოდა ინტელექტუალური დისკუსიები ამ საკითხებზე, წერდა ნოე ჟორდანია, წერდნენ თერგდალეულები. ამ ყველაფერს უცებ დაესვა წერტილი, ძალიან ტრაგიკული შედეგებით. დიდი რეპრესიების პერიოდში 1927 წელს ფიზიკურად გაანადგურეს ქართული ინტელიგენციის დიდი ნაწილი. რამდენად შესაძლებელია თუნდაც ცინიკურად ვთქვათ, რომ იმ ტრაგიკული პროცესების შემდეგ რუსეთმა, ცხადია ქართველების მონაწილეობით, ხელახლა შექმნა ქართველობის განსაზღვრება, როგორც რაღაც ეგზოტიკური, ტემპერამენტული, სადღეგრძელოებით და კარგი სამზარეულოთი. მაგრამ სწორედ ამ ეგზოტიკურობის გამო ცენტრთან შედარებით მაინც ჩამორჩენილი. და შემდეგ ეს სტერეოტიპები თუ ამგვარი თვითახკმა ქართველებს შორისაც გავრცელდა. ან უფრო პირდაპირ რომ მკითხოთ, რამდენად დაიწყეს ქართველებმა საკუთარი თავის აღქმა რუსული მზერის, რუსების მიერ მათი დანახვის გათვალისწინებით და რამდენად იჩენს თავს ეს სტერეოტიპები დღეს. Russian gaze, and to what extent do you think those stereotypes of what it means to be Georgian continue to this day? Вы в Кахетии бывали? Приезжайте, Геноцвале, показать мы будем рады край весны и винограда. That's a really big question, and certainly I don't want to.
ეს ძალიან ფართო შეკითხვაა. ქართული იდენტობის ის განსაზღვრება, რომელიც საბჭოეთში გაჩნდა, ერთადერთი ნამდვილად არ იყო. ყველამ კარგად ვიცით ის შეზღუდვები, რომლებსაც საბჭოთა იმპერია უწესებდა ეროვნულ თვითგამოხატვას. იქნებოდა ეს საქართველოს პოლიტიკური დამოუკიდებლობის თვალსაზრისით თუ ეროვნული განსხვავების გამოხატვის თვალსაზრისით. საბჭოეთი ზღუდავდა დიასპორებსაც. ქართულ დიასპორებს არ ეძლეოდათ საშუალება ქართულენოვანი სკოლები დაეარსებინათ მოსკოვში. ბევრი მკვლევარი წერს იმაზე, თუ როგორ დაიყვანა საბჭოთა იმპერიამ ეროვნული იდენტობა მხოლოდ ფოლკლორზე, ორნამენტებზე. ეგზოტიკაზე. დიახ, რაღაც ეგზოტიკურზე, ზედაპირულზე. აღის სიმღერით ომახიანი მრავალჟამიერი თეგებება საოქტომბრო დღესასწაულს ქართული სოფელი საქართველოს სახელოვანმა მევენახეებმა 800,000-იან ზღუდეს გადააბიჯეს. ჩვენი მეჩაიეების ტრადიციად ქცეულ გამარჯვებებს ახალი გამარჯვებები მიემატა. სასახელოდ იშრომეს სოფლის მეურნეობის სხვა დარგების მშრომელებმაც. თუმცა მე მიმაჩნია, რომ საქმე ცოტა უფრო კომპლექსურად იყო. ჩემი აზრით ის ქართველები, რომლებიც მონაწილეობდნენ საბჭოთა ქართული კულტურის ამ ჰიბრიდული კულტურის შექმნაში, ამ პროცესებს ცინიკურად არ უყურებდნენ. ყოველ შემთხვევაში პირველ ეტაპზე. არაერთი ავანგარდისტი ხელოვანი კინორეჟისორი საბჭოთა რევოლუციის პროექტში ხედავდა შესაძლებლობას მონაწილეობა მიიღო რაღაც უფრო დიდში. რაღაცაში, რაც ერთდროულად ქართულიც იქნებოდა და მსოფლიო სოციალისტური მნიშვნელობაც ექნებოდა. ქართული პოლიტიკური ქსელები ამაში დაწინაურების გზას ხედავდნენ. ქართული მზარეულებისთვის ეს იყო საშუალება მოგება ენახათ და ქართული სამზარეულო მასობრივ მომხმარებლამდე მიეტანათ. ვფიქრობ, პროცესები დასაწყისში მართლაც რევოლუციური ენთუზიაზმით იყო შთაგონებული, იმპერიული ხილვადობის მიღწევის სურვილით. თუმცა დროთა განმავლობაში შეზღუდვები უფრო და უფრო საგრძნობი გახდა. ქართული წიგნის გამოფენა ლენინის სახელობის ბიბლიოთეკაში. მოსკოველ მშრომელებთან ერთად გულგასმით ათვალიერებენ საუკუნეთა ქართცეცხლ გამოვლილ ხელნაწერებს ინგლისელი სტუდენტები თუ ინდოელი მეცნიერები. გამოცემათა შორის ყურადღებას იპყრობს რუსთაველის ხელთუქმნელი ვეფხის ტყაოსანი, რომელიც მრავალ ენაზეა თარგმნილი. რუს ხალხთან ქართველი ხალხის საუკუნეებრივი კავშირის შესახებ მეტყველებდა მეგობრობის გამოფენა. სიყვარულით ხატავდნენ რუსი მხატვრები ქუთაისის ბაგრატის ტაძარს თუ თბილის საქართველოს დედაქალაქს. მოსკოველები უფრო ახლოს გაეცნენ ქართულ მხატვრობას, ქანდაკებას, საქართველოს მზიან ფერებს, ჩვენი რესპუბლიკის მოწინავე ადამიანებს. დამსახურებული წარმატება ხვდა წილად მარჯანიშვილის სახელობის თეატრის დასს, რომელმაც მოსკოვის მხატვრული აკადემიური თეატრის სცენაზე ცნობილი რეჟისორის თემურ ჩხეიძის მიერ დადგმული ოტელო წარმოადგინა. You have a chapter devoted to ქართულ სამზარეულოს თქვენს წიგნში მთელი თავი ეძღვნება. ამბობთ, რომ საბჭოთა კულინარიულ ტრადიციაში ქართულ სამზარეულოს გარკვეულწილად ფრანგული მაღალი კულინარიის იდენტური სტატუსი ჰქონდა. თუ შეიძლება მოგვიყევით ამაზე და ასევე მოსკოვში მოქმედი ქართული რესტორნის არაგვის მნიშვნელობაზე. ამ თავს იწყებთ სტალინით, რომელსაც, როგორც ვიცით, უკიდურესად პრობლემური დამოკიდებულება ჰქონდა თავის ქართულ წარმომავლობასთან. 1945 წლის 24 მაისს კრემლში გამართულ საზეიმო მიღებაზე, რომლითაც მეორე მსოფლიო ომში გამარჯვებას აღნიშნავდნენ, სტალინმა თავისი ცნობილი სიტყვა სადღეგრძელოს ფორმით წარმოთქვა. მან ადღეგრძელა საბჭოთა და პირველ რიგში რუსი ხალხი, რითიც ცხადია ხაზი გაუსვა რუსი ხალხის ცენტრალურ როლს საბჭოთა სისტემაში. ეს სიტყვა მეორე დღეს გაზეთ პრავდის პირველ გვერდზე დაიბეჭდა. მას შემდეგ მისი შინაარსი ბევრჯერ გააანალიზეს ისტორიკოსებმა. მაგრამ თქვენთვის შინაარსზე არანაკლებ მნიშვნელოვანია ამ სიტყვის ფორმა. ის რომ რეალურად რუსული ნაციონალიზმის მხარდამჭერი სიტყვა ქართული სადღეგრძელოს ფორმით იქნა წარმოთქმული. Sadregzelo, and for you that signifies that has very complex connotations. While there is a tradition of cuisine from the Caucasus being კავკასიური სამზარეულო რუსეთში რევოლუციამდეც იყო.
ქართული კულინარიის მუშაკები იმპერიული რკინიგზებით სარგებლობდნენ და ქართულ კერძებს ავრცელებდნენ, მაგრამ შიდა დიასპორების როლი შეუდარებლად გაიზარდა საბჭოთა კავშირის დაარსების შემდეგ. იმ ფენომენის გაჩენით, რომელსაც მე შიდა ინტერნაციონალიზმს ვუწოდებ. ანუ საბჭოთა საზღვრებში მულტიეთნიკური ინტერნაციონალური საზოგადოების ფორმირების განცდის გაჩენით. ამ შიდა ინტერნაციონალიზმის ერთ-ერთი მახასიათებელია შედარებითი დახურვა გარე სამყაროს მიმართ. ფრანგული სამზარეულო იდეოლოგიურად უცხოა. ის საბჭოთა საზღვრებს გარეთაა შექმნილი. ასოციაციურად დაკავშირებულია არისტოკრატიასთან, ბურჟუაზიასთან, პლუს ის ეკონომიკურადაც მიუწვდომელია. ამდენად უკეთესია ვიპოვოთ ეროვნული სამზარეულო, რომელიც იყენებს საბჭოთა კავშირში თავისუფლად არსებულ ინგრედიენტებს. ამ ჭრილში ეროვნულ სამზარეულოებს შორის წინა პლანზე გამოდის ქართული. საგულისხმოა, რომ პირველ ეტაპზე მას მართლაც აქვს გარკვეული ეგზოტიკურობის, განსხვავებულობის ელფერი. თუმცა ის მალე იმკვიდრებს ადგილს საბჭოთა სამზარეულოს მყარ შემადგენელ ნაწილად. საბჭოთა კულტურა მხოლოდ რუსული კულტურა არ არის. ის სხვადასხვა ეროვნული კულტურების ნაზავია. ეს საბჭოთა რეცეპტების წიგნებშიც კარგად ჩანს. ამ წიგნებს აქვს მთავარი ნაწილიც და ეროვნული სამზარეულოების თავებიც. დროთა განმავლობაში ქართული რეცეპტები ტოვებს ეროვნული სამზარეულოს ნაწილს და მთავარ ცენტრალურ ნაწილში გადადის. And Georgian recipes migrate over time into the main section from the national section. Really? Do you remember any concrete name of... საინტერესოა. მაგალითად, რომელი კერძები? ხომ არ გახსოვთ? Certainly. Well, lobio is a very important one. Lobio is something that's widely encountered. Very. მაგალითად, ლობიო. ის პოპულარულია, იაფია, ხალხს მისი მომზადების სხვადასხვა რეცეპტი აქვს. გვხვდება სხვა ბევრი კერძიც, რომლებიც პოპულარობას იხვეჭს და მათი სახელები აღარც ითარგმნება რუსულად, პირდაპირ ქართულად წერია. კიდევ ერთი მნიშვნელოვანი ტერმინი, რომელიც ადგილს იმკვიდრებს, არის თამადა. მას უკვე რუსეთშიც იყენებენ სადღეგრძელოების მთქმელის აღსანიშნად. სტალინის დამოკიდებულება ამ კერძებთან მართლაც საინტერესოა. ქართული კერძების იმპორტი დიდწილად სპონტანურად იწყება სტალინის პერიოდში. მის გარშემო მყოფი ფიგურები, მაგალითად აბელ ენუქიძე, მნიშვნელოვან როლს ასრულებენ ქართული კერძების, ქართველი მზარეულების კრემლში ჩაყვანაში, სპონტანური ნადიმებისთვის. 1930-იანი წლების ბოლოს მოსკოვში დაარსდება ცნობილი რესტორანი არაგვი, რომელიც დიდწილად სტალინის სუფრის გაგრძელებას წარმოადგენს და მას ხშირად სტუმრობს მაგალითად ლავრენტი ბერია. ამ რესტორანში ქართველი მზარეულები მუშაობენ და მას მოსკოვში მართავს საქართველოს ვაჭრობის სამინისტრო, რაც თავისთავად საინტერესო ფაქტია. შემდეგ ქართული კერძები კაფეტერიებში, სტალოვეებში გვხვდება. ნიკოლაი კიკნაძე და სხვები საბჭოთა общественное питание სისტემაში ქართულ კერძებს უკვე მასობრივ მომხმარებელს აწვდიან. ამდენად ქართული სამზარეულო სტალინის სუფრიდან ჯერ აღწევს უფრო ფართო საბჭოთა ელიტაში, შემდეგ კი უკვე მასობრივად ვრცელდება საბჭოთა მოსახლეობაში. ჩემი აზრით, სუფრის კულტურა მნიშვნელოვანი ხდება ზოგადად საბჭოთა კავშირის მართვისთვის. ქართული სტილის სადღეგრძელოს მხოლოდ სტალინი არ წარმოთქვამს. ისეთ ფიგურებს, როგორებიცაა შვერნიკი და ხრუშოვი, სადღეგრძელოების ხელოვნების შესწავლა უწევთ, რადგან მათაც უნდა მიიღონ მონაწილეობა სუფრის ამ რიტუალებში. ეს აუცილებელია საიმისოთ, რომ სტალინთან წვდომა ჰქონდეს და სისტემაში იმოქმედო. Выпьем за здоровье Иосифа Виссарионовича Сталина! თუმცა რა თქმა უნდა ქართული სამზარეულო სტალინის და ბერიას სიკვდილის შემდეგაც ინარჩუნებს თავის როლს. ამ კერძებს მერეც ავრცელებენ, მათ შორის ხრუშოვის პირობებშიც, რომელიც ბევრი თვალსაზრისით დესტალინიზაციის პოლიტიკას ატარებს და რომლის დროსაც იწყება წინსვლის შესაძლებლობების შეზღუდვა ქართველი ბოლშევიკებისთვის და პოლიტიკური ელიტებისთვის პერიფერიებიდან. ამ პირობებშიც ხელს მაინც მნიშვნელოვნად უწყობენ მრავალეთნიკური საბჭოთა სამზარეულოს გავრცელებას, რომელშიც ქართული ხასიათი მნიშვნელოვან ადგილს იკავებს. Multi-ethnic Soviet cuisine with a very strong Georgian flavor. Грузинские вина самые лучшие в мире, убеждал Атар Сакхадзе своих гостей, металлургов из ФРГ. Хозяин дома – герой социалистического труда. Он работает на металлургическом заводе в городе Руставе. You write a lot about Georgian cinematographers who თქვენ ბევრს წერთ ქართველ კინემატოგრაფისტებზეც, რომლებმაც როგორც უკვე ფართოდაა ცნობილი დაახლოებით გვიანდელი 1960-იანი წლებიდან სპეციფიკური ფორმები შექმნეს. ისინი უფრო და უფრო მოსწყდნენ ოფიციალურ საბჭოთა ხაზს, ინდუსტრიულ ჟანრს, სოციალიზმს და მიმართეს ეგრეთ წოდებულ იგავურ ენას, მეტაფორებს. მათ ფილმებში ხშირი იყო შეფარული, მაგრამ მაინც კრიტიკული მესიჯები სისტემის მიმართ და ეს არ გამორჩენიათ საბჭოთა კრიტიკოსებს.
1978 წელს კრიტიკოსმა იური ბოგომოლოვმა გამოაქვეყნა ცნობილი სტატია, საიდანაც ციტირებ: რეალობის პირისპირ ქართველი კინემატოგრაფისტები ხშირად ვერ უძლებენ ცდუნებას და ვარდებიან გარკვეული ლირიკული სომნამბულიზმის მდგომარეობაში. საბჭოთა მოქალაქეს დღევანდელ სოციალურ თუ პოლიტიკურ თემებს დიდი ყურადღება არ ეთმობა. ქართული ფილმების პერსონაჟებმა, გლეხებმა, ფილოსოფოსებმა, პოეტებმა უნდა განავითარონ რეალობის განცდა. ასკვნიდა ბოგომოლოვი. Როგორ ფიქრობთ, ის გარემოება, რომ სისტემა არ იყო ძალიან მკაცრი ქართული კინოს მიმართ, თუმცა რამდენიმე ფილმს ცენზურა ცხადია მაინც შეეხო. ხომ არ წარმოადგენდა გარკვეულ კომპრომისს, მათ შორის პირადად ედუარდ შევარდნაძის მხრიდან, საიმისოდ, რომ უკმაყოფილების ორთქლი გამოშვებულიყო, ქართულ ინტელიგენციას სისტემა შეფარულად გაეკრიტიკებინა და ამით პროტესტი არ გაძლიერებულიყო და პოლიტიკური ფორმით არ ეჩინა თავი. Discontent doesn't, or the nationalist sentiment doesn't grow any stronger. I think this was certainly Shevardnadze's logic. ფიქრობ ეს ნამდვილად იყო შევარდნაძის ლოგიკა. ზოგადად ადგილობრივი ქართული კულტურის მიმართ გარკვეული შემწყნარებლობა გაჩნდა თბილისში 1956 წელს მომხდარი გამოსვლების შემდეგ და შესაძლოა ეს მართლაც იყო კომპრომისი იმ შეზღუდვებზე, რომლებიც სტალინის შემდეგ ქართველების პოლიტიკურ წინსვლას დაეწესა. საპროტესტო გამოსვლებიდან ძალიან მალე 1958 წელს რუსეთში ჩატარდა ქართული კულტურის დეკადაც. დიდი ზეიმი. Подготовка к декаде развернулась задолго до ее открытия. Они сообщали красочные, яркие афиши. Празднику грузинской культуры были посвящены многочисленные статьи в центральных, республиканских газетах и журналах. «21 марта 1958 года. В этот день в Большом театре Союза СССР в торжественной обстановке открылась декада литературы и искусства Грузинской Советской Социалистической Республики». Народный артист Советского Союза Иванов обратился к грузинским друзьям с теплым словом приветствия и пожеланием больших творческих успехов. С ответной речью выступил директор Тбилисского театра оперы и балета имени Баляшвили, народный артист республики Мчедлидзе. На открытии декады присутствовали руководители партии и правительства. Декада открылась классической оперой Захария Баляшвили «Таиси». Народный артист Советского Союза Петре Амирамашвили в роли Киазо. Цангала, заслуженный артист республики Владимир Хамашуридзе.
ქართული კინო თავისთავად უნიკალურია. მას დიდი ტრადიცია აქვს. ადრეულ ეტაპებზე 1920-იან წლებში მაგალითად ნიკოლოზ შენგელაიას ფილმებში თავს იჩენს საბჭოთა პროექტში მონაწილეობის ადრეული ენთუზიაზმი. მისი შვილები ძალიან მნიშვნელოვანი ფიგურები ხდებიან შემდგომ ეტაპზე, როცა საბჭოთა ძალაუფლების მიერ ქართულ კულტურაზე დაწესებული შეზღუდვები უფრო კრიტიკულად არის აღქმული და დანახული. მაგრამ ეს რეჟისორებიც ძალიან უნარიანები იყვნენ არსებულ სისტემაში სამოქმედოდ. მე ამას არ აღვიქვამ მხოლოდ შევარდნაძის მხრიდან სანქცირებულ ორთქლის გამოშვებად. საქმე ბევრად უფრო კომპლექსურად იყო. ელდარ შენგელაიაც და ოთარ იოსელიანიც მოსკოვში სწავლობდნენ და ძალიან კარგად იცნობდნენ სისტემას. ამ ფილმებში ბევრი შეფარული მესიჯია. გიორგობის თვეში საერთოდ ხედავთ იმას თუ როგორ ფუჭდება ქართული ღვინო მასობრივი წარმოებით და რუსული გემოვნების გათვალისწინებით. ეს იმპერიის критикაა. И лишь тебя не хватает чуть-чуть. Тихо, минуточку внимания. Дорогие товарищи, вы находитесь в цеху, который называется цех ординарных вин. Это наш основной цех. Работает он с большим перевыполнением плана. А эти большие бочки называются бутами. Ясно? Слушайте дальше. Наш главный винодел, знакомьтесь. Здравствуйте. Вот. А эти молодые люди называются технологи. Вот и вот. Очень приятно. Вкус вина, который иногда доставляет вам большое удовольствие, целиком зависит от их работы. Директор номит, которым режиме приенеба. Пожалуйте. Раздалевинет. Ромелия. Значит так, внимание, товарищи. Сейчас вы попробуйте натуральное красное вино, которое изготовляется нашими виноделами. Проходите, товарищи, прошу вас сюда. Ой, я столько не могу. Пейте, сколько можете. Спасибо. Возьмите поспелого. Ну, поспелого. Да, конечно, надо спросить, а как оно называется? И не вы говорите. Кислинка, как послушать? Ну хорошо, но вот А бочка какая? Интересно, сколько туда помещается? Простите. Дам себе весело. А этот товарищ не с нами. Ваше здоровье. Ой, я уже пьяная. შენგელაიას ფილმებში გვხვდება იგავების დახვეწილი ფორმები, იუმორი, რომლებითაც ძალიან სერიოზული სათქმელია გადმოცემული. მოქმედება იმპერიულ პერიოდში ვითარდება, თუმცა რეალურად საბჭოთა რეალობაა ასახული. და ეს ფილმები აუდიტორიას ბევრი მიზეზით მოსწონს. ოფიციალური კრიტიკოსები ამ ფილმებს ხშირად აკრიტიკებდნენ, მაგრამ მათ მაინც აღტაცებული მაყურებელი ჰყავდა. და არა მხოლოდ საქართველოში, სადაც ამ სურათებს ცხადია, სპეციფიკურად კითხულობდნენ. არამედ ცენტრში მცხოვრები ინტელიგენციის რიგებშიც, რომელიც ამ სურათებში საბჭოთა ყოფის გაბედულ კრიტიკას ხედავდა. ცისფერ მთებში გაკრიტიკებული ბიუროკრატია შეიძლება აღვიქვათ როგორც განსაკუთრებით ქართული მოვლენა. თუმცა ამგვარ ბიუროკრატიულ სისტემასთან ხალხს მთელი საბჭოთა კავშირის მასშტაბით ჰქონდა შეხება. იგივე ითქმის მონანიებაზე. ერთი მხრივ სტალინის კრიტიკაა, მაგრამ სტალინი მთელ საბჭოთა კავშირს ეკუთვნის, და ამდენად ამ ფილმთან ბმა ფართო აუდიტორიას ჰქონდა სხვადასხვა ფორმით. ამდენად დიახ ამ სისტემაში მუშაობა რა თქმა უნდა მოითხოვდა გარკვეულ კომპრომისებს, თუმცა თავისთავად ისიც მნიშვნელოვანია, რომ ეს ფილმები საერთოდ შეიქმნა. დღეს ამგვარი ფილმების გადაღება ძნელი იქნება, რადგან ისინი კომერციული მოგების მომტანად შესაძლოა არ იყოს აღქმული. საბჭოთა კავშირი დიდ ფულს დებდა ქართულ კინოსტუდიაში. ცხადია, ცენზურა მოქმედებდა, ძირითადად ამ ფილმების გავრცელების არეალის შეზღუდვის გზით, მაგრამ ეს ფილმები მაინც ფინანსდებოდა. რეჟისორებს საშუალება ჰქონდათ ესწავლათ და მონაწილეობა მიეღოთ უფრო ფართო საბჭოთა სისტემაში, ისევე როგორც საერთაშორისო სისტემაში, რადგან ეს ფილმები საბჭოთა საზღვრებს გარეთაც გადიოდა საბჭოთა კინემატოგრაფის სიახლეების დემონსტრირების მიზნით. Used beyond Soviet borders to show the innovations that were happening within Soviet cinema. What we're talking about also in some ways can be seen as ყველაფერი ის, რაზეც ახლა ვსაუბრობთ, შეიძლება აღვიქვათ პროცესებად, რომლებიც კულტურაში და იდეოლოგიაში განვითარდა მასშტაბური სოციალური ინჟინერიით. საბჭოთა კავშირი სწორედ ამგვარ პროექტს წარმოადგენდა. საქმე ჰქონდა უხეშ, მასშტაბურ და ძალადობრივ ჩარევასთან საზოგადოებების, ხალხების, ერების განვითარებაში. ასეთ ფონზე რა იყო ის, რაც ნორმატიულ კულტურას წარმოადგენდა საბჭოთა კონტექსტში? რა იყო მიჩნეული, ასე ვთქვათ, ცივილიზებულ, განვითარებულ მდგომარეობად? მხოლოდ კომუნიზმის იდეა? დასავლეთ ევროპის ისტორიიდან ვიცით, რომ ევროპელები თავიანთ კოლონიებთან მიმართებით საკუთარ თავს აღიქვამდნენ ასეთად.
რა სურათი იყო საბჭოთა კავშირში? რა იყო ასეთი ნორმატიული მდგომარეობა? So what would this normative culture or something to aspire to or the civilized state entail then in Soviet Union? You know, there is really კითხვაზე თუ მაინც რა ძევს საბჭოთა იმპერიის ცენტრში მნიშვნელოვანი დისკუსია მიმდინარეობს. რუსი ხალხი, სოციალიზმი, სხვადასხვა ერის თუ კულტურის ცენტრთან მიახლოება ერთი მხრივ სოციალური ინჟინერიით და მეორე მხრივ მათივე სურვილით მონაწილეობა მიიღონ ამ ფართო საბჭოთა პროექტში. საბჭოთა კავშირის ბოლო წლებში ქართველებში მატულობს უკმაყოფილება. ისინი მიიჩნევენ, რომ ცენტრი ძირითადად ოკუპირებულია რუსი პოლიტიკოსებით, რუსული აუდიტორიით. მაგრამ უკმაყოფილოები არიან თავად რუსი ნაციონალისტებიც. მიიჩნევენ, რომ საბჭოთა სისტემის ცენტრი მაინც და მაინც რუსული არ არის. და რომ ეს არის სახელმწიფო, რომელიც ავიწროებს მაგალითად რუსულ მართლმადიდებლობას. ამ იმპერიის ფუნქციონირებისთვის მართლაც ძალიან მნიშვნელოვანი იყო შერევა, კონკურენცია, თანამშრომლობა იმ სხვადასხვა იმპულსისა, რომლებიც თავს იჩენდა იმპერიის ხალხებში, რომელთა ნაწილი შესაძლოა იძულებით იყო გადაადგილებული, სხვები საკუთარი ნებით ჩადიოდნენ ცენტრში, სოციალიზმის სიმდიდრის თუ კულტურული ასპარეზის მოპოვების სურვილით. და სხვადასხვა ეს კითხვა რა წარმოადგენს ცენტრს, სად არის რუსული ნაციონალიზმის ადგილი. დღევანდელი რუსეთისთვისაც აქტუალურია. Since you touched upon today and რადგან დღევანდელ ვითარებას შეეხეთ, შესაძლოა იცოდეთ, რომ საქართველოში დროდადრო აქტუალური ხდება ხოლმე დისკუსიები სწორედ ამ ჰიბრიდულობის, რუსეთთან ისტორიული კულტურული კავშირების შესახებ. მათ შორის კამათი იმაზე, უნდა წავიდნენ თუ არა ქართველი არტისტები რუსეთში გასტროლებით. ამ დისკუსიამ ლოგიკურად მიიღო პოლიტიკური შინაარსი პოსტსაბჭოთა წლების მწარე გამოცდილების, რუსეთის ნეოიმპერიალისტური მისწრაფებების, საქართველოში შეჭრის და ოკუპაციის ფონზე. მაგრამ კულტურული კავშირი ერთგვარი სიახლოვე მაინც რჩება, შეცვლილი, დასუსტებული, სპეციფიკური ფორმებით. ახალგაზრდების გარკვეულ ჯგუფებში მაგალითად კვლავაც პოპულარულია რუსული პოპ მუსიკა, მიუხედავად იმისა, რომ რუსულ ენას ხალხი აღარ სწავლობს. რუსეთი მოკლედ კვლავაც ნაცნობ სივრცედ რჩება, უცხო, მაგრამ ნაცნობ სივრცედ. როგორ ფიქრობთ, ეს რა ფენომენია და რამდენადაა შესაძლებელი ამ ისტორიული ინერციის სრულად გაქრობა? And is it possible to just cut the ties after centuries of the hybridity? Well, first of all, I don't think these ties can be purely interpreted in some hyper rational. არ მგონი ამ კავშირების ანალიზი მხოლოდ რაღაც ერთიან რაციონალურ ჭრილში იყოს შესაძლებელი. ამას ბევრი ახსნა ექნება. ისევე როგორც საბჭოთა პერიოდში ჰქონდა მოსკოვში ჩასვლა ბევრი ხელოვანისთვის, უბრალოდ ახალი აუდიტორიის წინაშე გამოსვლა, კავშირების დამყარება რუს კოლეგებთან, ან ფულის შოვნის გზა. თუმცა ცხადია, რომ ამ საკითხებს მძლავრი პოლიტიკური განზომილებაც აქვს. ალბათ კარგი იქნებოდა უფრო თავისუფალი სპონტანური მიდგომის ქონა ამ კავშირების თუ ჰიბრიდულობის მიმართ. ახალი მნიშვნელობების, ახლებური სათქმელის, თუნდაც იუმორის შემოტანა. რაღაც იმის მსგავსის, რაც საბჭოთა კავშირის ადრეულ ეტაპზე იგრძნობოდა. ეს რამდენადაა შესაძლებელი ალბათ თავად ხელოვანებმა უნდა განსაზღვრონ, რა აქვთ სათქმელი, როგორ სურთ ამ სივრცეებში შესვლა, მაგრამ საკუთრივ საკითხი საქართველოსთვის ძალიან მნიშვნელოვანია. არა მხოლოდ რუსეთში გასტროლების თვალსაზრისით, არამედ ტურიზმის გამოც. ბოლო წლებში ძალიან გაიზარდა საქართველოში ჩასული რუსი ტურისტების რაოდენობა. და ცხადია, რომ ჩნდება შეკითხვა, რას ახვედრებენ საქართველოში ამ ტურისტებს ქართული კულტურის სახით. ძველ ნაცნობ საბჭოთა კულტურას, რაიმე უფრო ავთენტურად გაგებულ ქართულ ეროვნულ კულტურას, ამ ორის კომბინაციას. Is it the familiar Soviet culture? Is it something that is seen as more authentically Georgian? Is it a combination of the two? Тбилиси, мой город, тебе 1500 лет, но сегодня ты такой юный, как будто только что родился. Тбилиси, я пою о тебе. ნეტავსად არის კიდევცა უძიროდ ლურჯი ხალასი სწორედ ისეთი როგორც შენია. This is really interesting. ძალიან საინტერესოა, რასაც ამბობთ და ამიტომ პირდაპირ კითხავთ. საერთოდ თქვენი აზრით, შესაძლებელია თუ არა თავის დაღწევა ამ საუკუნეების განმავლობაში ფორმირებული ასიმეტრიული ურთიერთობიდან. ქართველობის იმ სტერეოტიპების გადალახვა, რომლებიც რუსული მზერის ქვეშ შეიქმნა. კულინარიული ნოსტალგიიდან გამოსვლა, კავშირების დამყარება ხაჩაფურის, ლობიოს, სულიკოს და სხვა დახავსებული ტროპების მიღმა. ქართველი ხელოვანების ახალი ენით, შესაძლოა საპროტესტო ენით, სერიოზული პოლიტიკური სათქმელით ალაპარაკება რუსული აუდიტორიის წინაშე.
ჩესმაირად მიეყედა ტოსტი უსია ეთფაშარა გასვიშესვა დაიბოში ხანდეს ბიჩანი იდრივა მოსვიდუ და შეშტი სიჩიდარო და Our Georgia artistic tradition over the course of the 20th century, I think. თუ მე-20 საუკუნის ქართულ კულტურას გავითვალისწინებთ, ხელოვანები წესით ახლად შეძლებდნენ ამ ძალიან ნაცნობ სცენარებთან შემოქმედებითი მიდგომის პოვნას, კლიშეების შეცვლას, გარკვეული ირონიის შემოტანას. გონია რომ ამის ნიშნები უკვე არის და უფრო მეტად იქნება. სხვა საკითხია რუსეთში რამდენად გამოჩნდება აუდიტორია ამგვარი მესიჯებისთვის, მაგრამ ასეა თუ ისე სულიკო ხაჭაპური და მსგავსი თემატიკა დროის განმავლობაში მოსაწყენი ხდება. სულიკო მშვენიერი სიმღერაა და ხაჭაპურიც გემრიელია, მაგრამ რაღაც სხვაცაა საჭირო თუ საუბარი არჩევანს, შესაძლებლობებს, შემოქმედებითი გამოხატვის თავისუფლებას ეხება. შესაძლოა ზედმეტად ოპტიმისტი ვარ, მაგრამ მგონია რომ ხელოვანები შეძლებენ ამ ნაცნობი სცენარების გადამუშავებას, მათ ახლებურად გააზრებას. და მე არ ვიტყოდი რომ ეს კავშირები უწინ აუცილებლად ასიმეტრიული იყო. თუ რუსეთის ზომას და საქართველოს ზომას გავითვალისწინებთ, მართლაც ძალიან შთამბეჭდავია ის გავლენა, რომელიც საქართველოს ჰქონდა საბჭოთა კავშირზე. პოლიტიკურ სფეროში, კულინარიაში, კინოში, მაღალ კულტურაში, პოპულარულ კულტურაში და ამიტომაც მგონია რომ ხელოვანები მომავალშიც შეძლებენ შეიმუშაონ ახლებური რეპერტუარები, რაც ერთდროულად ნაცნობიც იქნება და უცხოც. That is both familiar and strange. კიდევ ერთხელ ვაჩვენოთ პროფესორ ერიკ სკოტის წიგნი კადრში. ეს არის წიგნი ნაცნობი უცნობები, რომლის შესახებაც ვისაუბრეთ. კიდევ ერთხელ გამოვთქვამთ იმედს, რომ წიგნი მალე ითარგმნება ქართულ ენაზე და მას ქართველი მკითხველი წაიკითხავს. ძალიან დიდი მადლობა. კარგად ბრძანდებოდეთ. კარგად გიგავით. ნახვამდის.